მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო. საფერავი TV აგრძელებს თავის გადაცემათა ციკლს ცხოვრების ჯანსაღი წესის შესახებ. თქვენ კარგად მოგეხსენებათ, ჩვენ ერთი თვის განმავლობაში არ ხვდებოდით ერთმანეთს, ჰქონდა არდადეგები და სამწუხაროდ ამ არდადეგებს ისიც დაემთხვა, რომ ვიყავით სახლში და დღეს გვაქვს სეზონის პირველი გადაცემა, ეს ნიშნავს, რომ აუცილებლად გავაგრძელებთ გადაცემათა ციკლს და მე სწორედ დღევანდელ დღეს მოიწვია ისეთი სტუმრები, რომლებიც თქვენთვის ძალიან საინტერესოა, ძალიან მნიშვნელოვანია და განსაკუთრებით მინდა აღვნიშნო ის, რომ თქვენთვის ძალიან ნაცნობი. ორი არაჩვეულებრივი პიროვნება, ორი ძალზე ცნობილი ექიმი, მედიკოსი, საამაყო ქართველი და მე თუ მკითხავთ, ალბათ ორივე მათგანი ერთმანეთისაგან საოცრად განსხვავებული, მაინც ერთმანეთის მსგავსი განვილი გზით, გამოცდილებით, მათი თავდადებული შრომით და რაც თავარია საზოგადოებისათვის ძალიან მისაღები პიროვნებები, რომელსაც დაეჯერებათ, რომლებიც ნამდვილად თავიანთი დარგის წარმატებული წარმომადგენლები არიან და ჩვენ სწორედ ეს გვინდა. ჩვენი გადაცემის დევიზიც ეს არის მოსახლეობის ჯანმრთელობის ხელშეწყობა და იმ ინფორმაციის მოწოდება თქვენთვის, რომელიც თქვენთვის მნიშვნელოვანია. მოგესალმებით ბატონო ავთო, ბატონო რამაზ, წარმოგიდგენთ ბატონ ავთანდილ კოჭლამაზაშვილს, თქვენთვის ცნობილია ჩვენ გადაცემაში ბატონი ავთო იყო ზუსტად შარშან და საკმაოდ კარგი საკითხები განვიხილეთ, საინტერესო საკითხები წარმოვაჩინეთ და მინდა გითხრათ, რომ ბატონი ავთანდილი გახლავთ პროფილაქტიკური კარდიოლოგიის საერთაშორისო ცენტრის ხელმძღვანელი. იგი ექიმი კარდიოლოგია, როგორც თქვენთვის არის ცნობილი, პროფესორი, მრავალი აკადემიის აკადემიკოსი, მათ შორის საქართველოს პროფილაქტიკური მეცნიერებათა აკადემიის, აგრეთვე მედიკო-ტექნიკურ მეცნიერებათა აკადემიის, ნიუ-იორკის სამეცნიერო აკადემიის წევრი და ასე შემდეგ. ძალიან ბევრია ბატონო ავთო, ეხლა ვეღარ ჩამოვთვალე, ძალიან გამიგრძელდებოდა. მთავარი კი ჩვენთვის ის არის, რომ დღეს ჩვენთან ბრძანდებით და ჩვენს მოსახლეობას, ჩვენს ტელემაყურებლებს ვესაუბრებით ცხოვრების ჯანსაღ წესზე, რასაკვირველია თქვენი კარდიოლოგიური მიმართულებით და ჩვენ ალბათ ბევრი გვექნება სალაპარაკო იმაზეც თუ როგორ უნდა ვიცხოვროთ დღევანდელ ძალიან სამწუხაროდ დაძაბულ სიტუაციაში, რომელსაც ქვია COVID-19 პანდემია და ამ მიმართულებითაც ბევრი გვექნება სასაუბრო. მე მინდა წარმოგიდგინოთ ჩვენი კიდევ ერთი ძალიან საინტერესო, ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი პიროვნება, იმდენად, რამდენადაც ბატონი რამაზ ყურაშვილი. ეს არის ექიმი, ენდოკრინოლოგი, საქართველოში დიაბეტის ცენტრის დამფუძნებელი და მისი უცვლელი ხელმძღვანელი, გარდა ამისა მრავალი აკადემიების წევრი და რაც ყველაზე მთავარია, დიაბეტის საერთაშორისო ფედერაციის წევრი, რადგან აი ამ საერთაშორისო ფედერაციიდან საკმაოდ დიდი აღიარება აქვს. ბატონი რამაზი წარმატებით მონაწილეობს ამ ცენტრის მიერ წარმოებულ საქმიანობაში, კონფერენციებზე, ტრეინინგებზე და ასე შემდეგ. მეც მქონდა ძალიან დიდი ბედნიერება ყოფილიყავი ამ კონფერენციის, ერთ-ერთი კონფერენციის მონაწილე, რომელიც ჩვენთან საქართველოში თბილისში ჩატარდა. კიდევ ერთხელ მოგესალმებით და დიდ მადლობას მოგახსენებთ ბატონებო ჩვენი სტუმრობისათვის. ალდაბალი სალამი თქვენ გაბატონო მარინა და ჩვენ ერთგულ ტელემაყურებლებს. ნამდვილად ასეა, ერთგული და თქვენი მოყვარული. სხვათა შორის
ხშირად მეუბნებიან, რატომ დაგვივიწყეს, რატომ არ მოყავთ ბატონი ავთო, ბატონი რამაზი და ის სწორედ დღეს ჩვენი ახალი სეზონი გავხსენით თქვენი სტუმრობით. მე მინდა თქვენის ნებართვით პატარა შესავალი გავაკეთო და გადავიდეთ მერე ძირითად საკითხებზე. მოსახლეობას კარგად მოეხსენება ჩვენი გადაცემათა ციკლის მიზანი. ეს არის ცხოვრების ჯანსაღი წესის დამკვიდრება მოსახლეობაში. ცხოვრების ჯანსაღი წესი, რომელიც 50%-ით განსაზღვრავს თითოეული ჩვენგანის პიროვნების ერთეულის ჯანმრთელობას და მოსახლეობის ჯანმრთელობას. კარგად მოგეხსენებათ, რომ თვითონ ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის განსაზღვრით, ეს არის სრული ფიზიკური, სულიერი და სოციალური კეთილდღეობა. და გამოდის, რომ ჩვენ ბატონებო თქვენ და მეც ვართ კეთილდღეობის სპეციალისტები. აი ამ კეთილდღეობას აუცილებლად სჭირდება ხელშეწყობა და რომ ხელშეწყობა გავაკეთოთ, უნდა ვიცოდეთ, რაზე ვიმოქმედოთ, რას შეუწყოთ ხელი, როგორ წარმართოთ ჩვენი საქმიანობა, რომ მოსახლეობა თითოეული ჩვენგანი იყოს ჯანმრთელი. აი სწორედაც ჯანმრთელობა, ასევე ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის განმარტებით, არის განპირობებული 20%-ით გენეტიკით. გენეტიკა რასაკვირველია, ეს არის ვისი შთამომავლები ვართ, ვისი შვილები ვართ, ვისი გორისანი ვართ და რაც მთავარია, ჩვენ ხო ვიქნებით სხვების წინაპარი და ჩვენი ჯანმრთელობა, დღევანდელი მოსახლეობის ჯანმრთელობა 20%-ით განსაზღვრავს მომავალი თაობების ჯანმრთელობას. აი ეს ნიუანსი აუცილებლად უნდა ყველას ახსოვდეს, რადგან პასუხისმგებლობა ვიქნებით თუ არა ჩვენ ჯანმრთელი, არა მარტო ჩვენი ჯანმრთელობის პასუხისმგებლობა, არამედ მომავალი თაობის შვილების და შვილიშვილების, შვილთა შვილების ჯანმრთელობაზე ვართ ჩვენ პასუხისმგებელი. 20% გარემოს ეკუთვნის ჯანმრთელობაზე პასუხისმგებლობა. ეს არის ჰაერი, წყალი, ნიადაგი, საკვები პროდუქტები და არა კვება. კვება უკვე შედის ცხოვრების წესში. და აი ცხოვრების წესი 50%-ით განსაზღვრავს თითოეული ჩვენგანის და საერთოდ მოსახლეობის ჯანმრთელობას. ცხოვრების წესში შედის არა მარტო ვთქვათ კვება, არამედ ბევრი სხვა მოქმედება, მათ შორის რასაკვირველია ფიზიკური აქტივობა, რამდენად ვართ აქტიური, ვართ კი აქტიური, როგორია დატვირთვა, რამდენია როდის და ასე შემდეგ, ხო? დამერწმუნებით ბატონებო, რომ აქტიურობა, ანუ ფიზიკური დატვირთვა, ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მომენტია, როგორც კარდიოლოგიის, ისე ენდოკრინოლოგიის მიმართულებით არსებული პათოლოგიების პრევენციის, მკურნალობის და რატომაც არა რეაბილიტაციის მიმართულებით და რასაკვირველია დოზირებული სწორი დატვირთვა, ეს არის საწინდარი, ერთ-ერთი საწინდარი ცხოვრების ჯანსაღი წესისა. ცხოვრების წესში შედის იგივე საქმიანობა, პროფესია, მავნეობები, დასვენება, გართობა, ჰობი, მავნეჩვევები, ვეწევით, არ ვეწევით, რამდენ საათ, როდის და როგორ და რაც მთავარია, როგორც კარდიოლოგიის, ისე ენდოკრინოლოგიის მიმართულებით, ძალიან მნიშვნელოვანია თუ როგორია ჩვენი განწყობა, დამოკიდებულება ჩვენი ცხოვრებისადმი. და ამ მიმართულებით ძალიან ხშირად არის ხოლმე პოლემიკა, როგორც საზოგადოების რიგით წევრებს, ისე მედიკოსებს შორის და დღეს მაქვს ბედნიერება, სწორედ ამ ორ არაჩვეულებრივ პიროვნებასთან ერთად ძალიან ადვილად განვიხილო, ადვილად იმდენად, რამდენადაც ჩემთვის ადვილია ამ გადაცემის წაყვანა, რადგან თქვენი როგორც კარდიოლოგის, თქვენი როგორც ენდოკრინოლოგის წვლილი ძალიან დიდია ცხოვრების წესში. ცხოვრების ჯანსაღი წესის დამკვიდრებაში. გისმენთ ბატონებო, ბატონ ავთოს დავუთმოთ პირველი სიტყვა, რადგან
დიახაც ის დაავადებები, რომლებსაც ძირითადად ბატონი ავთანდილი მკურნალობს, პირველ ადგილზეა დღეს მსოფლიოში როგორც ლეტალობის, ისე გავრცელების ლეტალობა, რა თქმა უნდა, სიკვდილიანობას წარმოადგენს. პირველ ადგილზე გულსიზრახთა დაავადებებია, მეორეზე ავთვისებიანი სიმსივნე, მესამეზე დღეისათვის ფილტვის ობსტრუქციული დაავადებები, შემდეგ მოდის დიაბეტი და იცვლება სხვადასხვა პერიოდისთვის, რომელი უფრო წინ გამოდის, რომელი არა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში გულსიზრახთა სისტემის დაავადებები, როგორც თქვენ გიყვართ ხოლმე ვერაგი დაავადებები, სწორედ დღეისათვის ძალიან საშიშ დაავადებებს მიეკუთვნება. გთხოვთ ბატონო ავთო. რადგან ქალბატონო მარინა ჩვენი შეკრების მიზეზი დღევანდელი გახლავთ ცხოვრების ჯანსაღი წესი, ამიტომ მოდი ცოტა ესეთი ბელეტრისტული სარჩულით ჩარჩოთი დავიწყებ მე. 25 საუკუნის წინ ძველი წელთაღრიცხვის მე-5 საუკუნეში ფილოსოფიის მამად წოდებულმა სოკრატემ ძველ საბერძნეთში ასეთი სიტყვები თქვა: ჯანმრთელობა, რა თქმა უნდა, არ არის ყველაფერი, მაგრამ სხვა ყველაფერი მის გარეშე არაფერია. აი, ჩემო ბატონებო, სწორედ ამ დევიზის გარშემო გავერთიანდეთ დღეს ჩვენ აქ წარმოდგენილი პიროვნებები და ვისაუბროთ ჩვენი სამწყოსოდან თუ რა ვითარებაშია დღევანდელ ცივილიზებულ გარემოში, თქვათ გულსიზრახთა სისტემის დაავადებები. მე ასე ვიტყოდი, გულსიზრახთა სისტემის დაავადებიდან გულის კუნთის იმპაქტი, გულის ისემიური დაავადების მრისხანე გამოვლინება კაცობრიობის ჯალათად არის მონათლული, რადგან ამ ვერახსნეულებას უმცირეს დროის განმავლობაში რაღაც წამების შეუძლია ადამიანს დაატოვებინოს დედამიწისეული ცხოვრება და ის სხვა განზომილობაში მოახვედროს. მას დღევანდელი ჩვენი ცივილიზებული სამყარო, დღევანდელი ჩვენი ცოდნით შეერაგებული ადამიანი, რომლის გამოკვლევებს არ აქვს ბოლო გაჩერება, წერტილი, ცოდნით შეერაგებული მეცნიერი სულ წინ და წინ მიდის. რა არ ხდება სასწაული, ადამიანი ადის კოსმოსში, ადამიანი დგას მთვარეზე, ნაბიჯებს, ადამიანი დადის სხვისი გადაენერგიული გულით, სახელმწიფო შორის დამაკავშირებელი წყალქვეშა გვირაბები გადის, ოკეანის ფსკერზე ჩადის ადამიანი და რაოდენ საოცარია, რომ აი ამ ყველაფრის შემძლე ეს ადამიანი უცაბედად ხდება მსხვერპლი ამ ვერაგისნეულების, რომელსაც კიდევ ვიმეორებ ამ 800-იან სიტყვას იმპაქტს თავზარდამცემი მეხის დაცემის მსგავსი მოვლენა გააჩნია. რატომ ხდება, რომ კაცობრიობა წინ მიდის მეცნიერულ პროგრესით და არ ჩერდება ეს ვერაგისნეულება. სოფლიოს ურბანიზებულ ქვეყნებში დღითი დღე მატულობს გულის ისემიური დაავადება. რა არის მიზეზი? ნუ თუ ოდესღაც თავზარდამცემის ნეულებები, როგორიც იყო შავი ჭირი, როგორიც გახლდათ კეთრი, როგორიც გახლდათ ხოლერა, შემდგომ საუკუნეებში, რამდენიმე საუკუნეების წინ ინტელიგენტად ცნობილი დაავადება ტუბერკულოზი თითქმის შეიკვეცა, შემცირდა. უფრო მეც გეტყვით, ისეთი ინფექციური სნეულება, როგორც ყვავილია, რამოდენიმე ათეული წლების წინ მსოფლიო ჯანმრთელობის დაცვის ორგანიზაცია თავის დეკლარაციით აუწყა
კაცობრიობას, რომ ყვავილი დედამიწაზე აღარ არსებობს. ალბათ დადგება ის სანატრელი დროც. გავაწლები რომ იგივე გამეორდება ისეთ ვერაგ დავადებაზე, როგორიც არის გულის შემიური დავადების მრისხანე გამოვლინება იმ ფაქტი. რა არის მიზეზი? რატომ ხდება, რომ სოფლიოს პროგრესთან ერთად ეს ვერაგის ნეულება დღითიდღე მატულობს კი არა, საათობით მატულობს. ამაში გახლავთ ქალბატონო მარინა, ბატონო რამაზ, ჩვენი ცხოვრების აფორიაქებული რიტმი. ესე იგი მაინც ცხოვრების წესთან არის დაკავშირებული. და ბევრ სხვა დაავადებებთან, პათოლოგიებთან, ხო? რა ბრძანეთ? ბევრ სხვა პათოლოგიებთან, დიახ, ენდოკრინოლოგიური დაავადებებით. რა თქმა უნდა. შემთხვევით არ ხართ დღეს თქვენ ერთად. მე ამხელა შესავალიდან იმიტომ დავიწყე, რომ მინდა ესეთი რამე ვთქვა. მას ცხოვრების აფორიაქებულმა ტიპმა, ცხოვრების სიჩქარემ, ბიორიტმული რეჟიმის დარღვევა, ბიორიტმი გახლავთ ის, რომ ბიოლოგიური რიტმი ადამიანი, რომელიც დღისით უნდა მუშაობდეს, უკუღმა ხდება. საღამოს დროის საიტნოტის გამო, უდროობის გამო, სამუშაო თავისი გადააქვს ღამის საათებში. გაზრდილი ფსიქოემოციური დაძაბულობა ერთ-ერთი წამყვანია. მე მინდა ამ მდგომარეობას გარკვევით გავუსვა ხაზი, რომ ფსიქოემოციური ცვლილება ორგანიზმში, ბატონი რამაზი შემდეგ თავის სიტყვის მოგახსენებთ, მრავალ დაავადებათა წინაპირობა და განსაკუთრებით უცაბედი დარტყმას ღებულობს გული. ეს მუშტის ოდენა პატარა ორგანო ადამიანის წონის, რომელიც 0.05%-ში ადგენს, რომელიც დაუღალავად დღისით ღამით მუშაობს 100 წლის სიცოცხლის მანძილზე, რომლის შესრულებული კოლოსალური მუშაობა 4 მილიარდ ჯერ შეკუმშვას აკეთებს, რომელსაც შეუძლია 4 მილიარდ ჯერ გაკეთებული შეკუმშვით კაცობრიობის ჭერად მოხსენებული ევერესტი ჯომოლუნგმა უმაღლესი მწვერვალი რკინიგზის დატვირთული ვაგონი შეუძლია აწიოს ჯომოლუნგის სიმაღლეზე. აი რა მინდა მე თქვა, მინდა რომ ჩვენმა მაყურებელმა გაიგოს, თუ ეს პატარა მუშტის ოდენა ორგანო რა კოლოსალურ მუშაობას ასრულებს. დატვირთვა, რომელიც მოდის გულზე, ეს ფიზიკური დატვირთვა არაფერია, ვახსენეთ ფსიქოემოციური დაძაბულობა. ფსიქოემოციური დაძაბულობა დღეს ჩვენი ცხოვრების ნერია. ემოცია მოგეხსენებათ ფრანგული სიტყვა აღელვებას ნიშნავს სტრესი, გარემოსთან დაჯახებას. დაჯახებულ სიტყვით თარგმანით ინიშნება ზუსტად ის დამანგრეველი ძალა, რაც ორგანიზმზე მოდის. აბა წარმოიდგინეთ, ავიღოთ მსოფლიოში ყველაზე დიდი სტადიონი, ფეხბურთის, რადგან გულშემატკივარი ვარ, ჭეშმარიტი. მარაკანა, სადაც დიახ გადატვირთულ მდგომარეობაში 200,000 მაყურებელს სცილდება. წარმოიდგინეთ, რომ ჯანმრთელი ადამიანები, რომლებიც თავისი გუნდის საგულშემატკივროდ მიდიან, ხდება ასეთი რამ მოულოდნელი სიკვდილიანობა. ესეთი რამე ჩატარდა. მე ბატონ რამაზის ასე ვთქვათ პოზიციაში ვიჭრები მოყვარულ ადამიანებს, რომელთაც თავის დღეში არ სისხლში შაქრის რაოდენობა ნორმის ფარგლებში ჰქონდათ, ასეთ სტრესულ პირობებში შესვენებაზე მოყვარულებს, რომელთაც სპეციალურად ფულს უხდიდნენ, სისხლის ანალიზში აღებული გლუკოზა მომატებული ჰქონდათ იმ პირებს, რომელთაც გენეტიკურადაც და არაგენეტიკურადაც არანაირი შეხება არ ქონიათ ამ ვერახსნეულებასთან. აგავჩერდები ბატონ რამაზის პოზიციაში არ შევიჭრები, მაგრამ აი ეს უცაბედი ხისიერი სიკვდილიანობა, რომელიც
ინტაქტური კორონარების დროს ხდება, როცა სუფთა გულის გვირგვინოვანი არტერიები და თქვენ წარმოიდგინეთ, არა გათავისუფლებულია ისინი ათეროსკლეროზული ფოლაკისაგან, უცბად ფსიქოემოციურ სტრესზე ხდება ასეთი მათი ჩაკეტვა, რომელიც დაკეტილი კორონარი შემდეგ მოასწავებს ზუსტად ისეთ ვერახსნეულებას, რომელსაც ინფარქტი ქვია. ბატონო ავთო, თქვენ ბრძანეთ ეს სტრესული ფსიქოემოციური დატვირთვა მაყურებლების, ხო? მაგრამ ამ ბოლო დროს 21 საუკუნეა როგორც ბრძანეთ და ძალიან წინ არის წასული როგორც სპორტული მედიცინა, ისე ზოგადად დიაგნოსტიკური და განსაკუთრებით თქვენი მიმართულებით კარდიოვასკულარული სისტემის გამოკვლევის მეთოდები საოცრად მაღალია რანგი და ძალიან თანამედროვე მეთოდებით ხდება დადგენა ამა თუ იმ პათოლოგიის, მაგრამ რომ არის შემთხვევები სპორტსმენებს შორის და ის სწორედ უაც არის სიკვდილი მოედანზე ჯანსაღი ძალიან ტრენირებული. ამას ხომ აქვს მნიშვნელობა როგორც ფიზიკურად, ისე ფსიქოემოციურად. აი სიკვდილობა რომ არის სამბოლო. მოგახსენებთ, აი თქვენ რაც ბრძანეთ, სამწუხაროდ სოფლიოში რამოდენიმე შემთხვევა მოხდა წამყვან ფეხბურთელებთან. ესენი ქალბატონო მარინა ბევრი ფეხბურთელი არსებობს და ესეთებს ვიცნობ, დიახ სპორტსმენი, ფეხბურთელებზე მოდი გავაგრძელოთ საუბარი, არსებობს რომელიც გულის ამა თუ იმ პატარა პათოლოგიით ის თამაშობს და მას ნებას რთავენ რომ ითამაშოს. ესე იგი არის დადგენილი დიაგნოზი ასეთი შემთხვევები რაც მოხდა, დიახ, მე მახსოვს ჩემი თვალით უყურეთ ფეხბურთელს, რომელიც დაეცა მოედანზე სამწუხაროდ ახალგაზრდა ვაჟი. ამის შემდეგ სასტიკად აიგრძალა იმ ფეხბურთელების, იმ სპორტსმენების გაშვება მოედანზე და მათი ფიზიკური, ასე ვთქვათ, ზედატვირთვა, რომელთაც ასე თუ ისე ქრონიკული სახის გულსიძარღვთა ოპტიმალურ დონეზე რაღაც დაავადება გააჩნიათ. ეს იქნება მანკი, ეს იქნება სუბუქი, კომბინირებული ცვლილებები, მაგრამ ფიზიოლოგიურიც. აი თქვენ ახსენეთ ის გამოკვლევები, რომლებიც ჩატარდა მაყურებლებში სისხლში შაქრის განსაზღვრის გამო. ბატონო რამაზ, აი სწორედ თქვენი კუთხით არ შევეჭრებიო ბატონ რამაზ ყურაშვილის პროფილშიო, მაგრამ უთქვენოთ ახლა ამ საკითხების განხილვა წარმოუდგენელი იქნება. თქვენ როგორ ფიქრობთ, ის დაავადებები, რომლებიც თქვათ აი ესე ფარულად მიმდინარეობს, თუნდაც გულსიზარღვთა სისტემის ხო? თუნდაც კი არა, სწორედ აი ეს პოზიცია მინდა გავაძლიერო, რომ არ შეიძლება, რომ არ იყოს აღრიცხული თუნდაც მცირე გადახრა, ხო? თუნდაც გულსიზრდა სისტემის ანატომიური თუ თქვენი მიმართულებით, როდესაც ფარულად მიმდინარეობს იგივე პროცესები, იგივე შაქრიანი დიაბეტის, პრედიაბეტის პროცესები და შეიძლება გამოვლენა მოხდეს, სწორედ ხშირად ხდება თქვენგან გამიგია, რომ პათოლოგია, რომელიც გულსიძარღვთა სისტემით არის გამოვლენილი, თურმე ფარულად მიმდინარე დიაბეტის ფონზე მიმდინარეობს. თქვენ როგორ ფიქრობთ, აი ცხოვრების წესში და ამ მიმართულებით რა არის საჭირო იმისთვის, რომ აი ასეთი უცაბედი სიკვდილი, ასეთი ვერაგი დაავადების ფესვგადგმა არის თუ არა იგივე ენდოკრინოლოგიის, იგივე ზოგადი მედიცინის ინფორმაციის ნაკლებობა მოსახლეობაში. აი ეს ფაქტორები ერთად აღებული ძალიან საინტერესო სურათს ქმნის. აი ყველაზე თანამედროვე დაავადება კაცობრიობისათვის უცნობი COVID-19-ის ინფიცირებული ავადმყოფები. აი 5 თვის ანალიზი გაკეთდა დიდი ბრიტანეთის ცენტრებში, ჩინეთის ცენტრი, იაპონიის და ამერიკის ცენტრები და რა აღმოჩნდა დიაბეტთან დაკავშირებით და ჰიპერგლიკემიასთან დაკავშირებით. ავადმყოფები, რომელთაც აქვთ შაქრიანი დიაბეტი, ისინი ხვდებიან ინფექციურ კლინიკაში. მათ დანიშნულება აქვთ. და ავადმყოფები, რომელსაც ჰიპერგლიკემია აქვთ ამ ფონზე, COVID-ის
ინფექციის ფონზე, მათ დანიშნულება არ აქვს, იმიტომ რომ ისინი არაფერს არ უჩიოდნენ მანამდე. აღმოჩნდა, რომ აი ესეთი ავანტყოფები, რომელთაც ჰიპერგლიკემია აქვს, სტრესისგან და ინფექციისგან, უფრო მძიმედ მიმდინარეობს მათი კლინიკა, ვიდრე წარმოგიდგენიათ წლების განმავლობაში თუ აქვთ ესე შაქრიანი დიაბეტი. საინტერესო ფაქტი არის, ხედავთ, თითქოს ლოგიკას არ ექვემდებარება, მაგრამ მეორეს მხრივ ეს იშემიური სტადია თქვენ ბრძანეთ გაკვირთ თქვით ამასთან დაკავშირებით და დასაწყისია შაქრიანი დიაბეტის, როდესაც არც არის შაქრიანი დიაბეტი და ესეთი ავანტყოფები ხდებიან კარდიოლოგიურ კლინიკაში. ძალიან ბევრ სიძნელებს უქმნიან კარდიოლოგებს, იმიტომ რომ ამ ავანტყოფს, რომელსაც ჰიპერგლიკემია აქვს კლინიკაში მწვავე პათოლოგიის დროს, მას არ ყავდა ექიმი ამ მწვავე პათოლოგიის გარდა. ესე იგი არ იყო დადგენილი, ხო, დიაბეტი და დიაბეტის წინა პერიოდად შეიძლება ჩავთვალოთ. ამ ძიმე სიტუაციას ქმნის, აი როგორი იქნება ანალიზი ბუნებრივია შემდგომი დაკვირვება გვაჩვენებს ამას და მთელი რიგი აი წამლები, რომელიც არის ძველი წამლები, ცნობილი ჩვენთვის თქვათ იგივე მეტფორმინი, სულფანიშარდოვანას პრეპარატები, ტაბლეტების სახით, როგორ მიიღონ ავანტყოფებმა, რა დროს დაანებონ თავი კოვიდის ფონზე, თქვათ ამ მწვავე დაავადების ფონზე, ახალ საკითხებს ქმნის. და ახალი წამლების ბუნებრივია შესაძლებელია, რომ ახალმა წამლებმა ინდივიდუალური განხილვის შემდეგ ძალიან მნიშვნელოვანი დახმარება გაუწიონ ავანტყოფებს. ისე კოვიდის ფონზე ყველაზე სასარგებლო წამალი არის ინსულინი. და ინსულინის პრეპარატი არა მარტო COVID-19-ის ფონზეა, არამედ აღიარებულია ჯერჯერობით სამწუხაროდ ერთადერთი ტიპი 1-ის დროს ბუნებრივია შეუცვლელია სასიცოცხლო პრეპარატი და ტიპი 2-ის დროს შესაძლებელი ადრეულ სტადიებზე არ იქნას გამოყენებული და არ არის სავალდებულო ეს განაჩენი არ არის. ეხლა ჩვენთან 200-ზე მეტი ენდოკრინოლოგი არის. ყველა მისის ბუნებრივია ტაბლეტებით დანიშნვა და თერაპია, მათ ძალიან კარგად იციან ეს თქვა. შესაძლებელია დაბკოლებები იყოს ინსულინ თერაპიასთან დაკავშირებით. ინსულინ თერაპია ოჯახის ექიმებმა არ იციან, მათ არ აქვს დავალება ამის, თუმცა ზოგი თუ არის ენდოკრინოლოგი ყოფილი, მათ შეუძლიათ წაიყვანონ. საერთოდ ერთი ხუმრობა არის ესეთი კარგი, რომელი ორგანო არის ყველაზე მნიშვნელოვანი, ესეთი შეკითხვა მისცეს ჯანმოს. და ჯანმო თავის ექსპერტებს მიმართავს, თქვა, მისი ექსპერტი არის მოსე. მოსე პასუხობს, რასაკურველია ტვინი, იმიტომ რომ ტვინი იმახსოვრებს ყველაფერს და ყველაფერზე კარდინალურ გადაწყვეტილებას იღებს. გენერალია. ქრისტე იტყოდა, რომ რასაკურველია გული, იმიტომ რომ გულს შეუძლია სიყვარული. სიყვარულის უნარი აქვს და ეს არის ძირითადი ფუნქცია ადამიანის. და კაზანოვა იტყოდა, რომ რასაკურველია სასქეს ორგანოები, რომ ისინი არიან სიამონების მომტანი, სასქეს ორგანოების გარეშე რეპროდუქცია არ ხდება კაცობრიობის და მომავალი არ გოყოლება. ინსულინის აღმომჩენი ფრედერიკ ბანტინგი იტყოდა, რომ არც ერთ ორგანოს არ აქვს ფუნქცია, ენერგია თუ არ ექნება ინსულინი და გლუკოზა. ინსულინს გადაყავს გლუკოზა უჯრედის დონეზე და ეს არის მაფუნქციონირებელი ყველა ორგანოს. ანუ ენერგეტიკის მომცემი. ეინშტეინი იწყობა, ეს ყველაფერი ფარდობითია, ბატონებო. ფარდობითია, რასაკურველია, ზედმეტი ენერგიაც არ ვარგა, უენერგიობაც არ ვარგა. აი თქვენ ბრძანეთ გარემო ფაქტორებზე. ეხლა საინტერესოა, ამერიკის შეერთებულ შტატებში ჯაზის მომღერალი ქალები თითქმის ყველას ჰქონდათ შაქრიანი დიაბეტი. რატო? იმიტომ რომ ცხოვრების წესი ჰქონდათ რაღაც ანომალიური. რაში გამოიხატებოდა ეს ანომალია? ღამე არ ეძინათ, დღე ეძინათ. ღამე კონცერტები აქვთ მათ. ღამე ჭამენ, ღამე სვამენ. ასევე გარკვეულწილად დარღვეულია ბიოლოგიური რიტმი. სუსტრესია. და ღამე ღამის ცვლაში უშაკები ვინც არიან და 10 წელი ან 20 წელი თუ არიან, მათ 70%-ს დარღვეული აქვთ შაქრის ცვლა, ან ჰიპერტენზია აქვს, მაღალი არტერიული წნევა, ან სხვა გამოვლინებები, სტრესის, თქვათ, ზედმეტი ნერვიულობა, ადრე გადიან პენსიაზე და შაქრიანი დიაბეტი ახლა სხვათა შორის აი ამ წელს პირველი ნომერი დაავადება სიკვდილობის მაჩვენებლის მხრივ სოფლიოში. აი ამ რაც გავიდა, ხო, რამდენი თვე გავიდა. ესე იგი აიწია მაჩვენებლა. 8 თვის სტატისტიკა არის. პირველ ადგილზეა კოვიდი, მესამე ადგილზე არის სიკვდილობის მაჩვენებლით. ბატონო რამას. პირველ ადგილზე შაქრიანი დიაბეტია. მე საინტერესო რა არის, ხო იცი? შაქრიანი დიაბეტის პროფილაქტიკა დღეს არ ჩანს. ვერაფერს ვერ ვაკეთებთ, იმიტომ რომ ყველა ქვეყანას თავისებური სურათი აქვს. ახლა ამერიკის შეერთებულ შტატებში
ამერიკის შეერთებული შტატები სუპერ განვითარებული ქვეყანაა, ხო? ჩინეთს 100 წლით ასწრებს. ჩინეთს რა მოვიდა, ხედავთ? გადავიდა ევროპულ, ამერიკულ ინდუსტრიაზე 300 წელი გაიარა 30 წელში და დიაბეტიანთა რაოდენობით სოფლიოში პირველი ადგილი უკავია. ესე იგი გამოდის, რომ შაქრიანი დიაბეტი ეს არის განვითარებადი და ღარიბი ქვეყნების დაავადება. მეორე ადგილზე ინდოეთი არის. შეერთებული შტატები მესამე ადგილზეა. ჩვენ ახლა ვთქვით, რომ ყველაზე განვითარებული ქვეყანაა, მაგრამ ესე ღარიბი მოსახლეობა ამერიკაშიც ბევრი არის. ახალი ემიგრაცია მაგალითად. ამერიკის შეერთებულ შტატებში ვერ დაწიეს ქვედა კიდურების ამპუტაციის შემთხვევები. ვერ დააქვეითეს. რატო? იმიტომ რომ ძალიან ბევრია ემიგრანტი. ემიგრანტი მათ შორის დიაბეტის ერთ-ერთი გართულებაა უსიზართა სისტემის ნაკლოვანება და განსაკუთრებით ადაპტაცია. მათი ადაპტაცია, ემიგრანტები ადაპტაციას ვერ გადიან კარგად. მათ ენას არ იციან, დაზღვევაც არ აქვს, დროზე ვერ უვლიან თავს, მათ სპეციალური განათლება რა. ინფარქტი სიმჭირე. ემიგრანტებში კი. ემიგრანტებში ბევრი. აქ სტრესული ფაქტორები, წვების არასრულფასოვნება. მეოთხე ადგილზე ბრაზილია. ბრაზილიაში საუკეთესო ექიმები არიან, მაგრამ ამ პროფილაქტიკულ თვალსაზრისით ვერ მოუარეს ამ ქვეყანას. აი ესეთი სიტუაცია არის. და რუსეთში სტატისტიკა საერთოდ არ არსებობს. ტრადიცია ესეთი რუსეთზე, ყველაფერზე ასე ვთქვათ, სხვადასხვა განსხვავებული მონაცემები აქვს. მთავრობას აქვს 8 მილიონი ოფიციალური მონაცემები, ჩემ კოლეგებს რომელთაც მე ვენდობი 14 მილიონია გავრცელება ამერიკაში. ეს დაავადება დღეს მძვინვარებს, ხო? ამით უმეტეს თქვენ ბრძანეთ, რომ ბოლო მონაცემები, წლევანდელი მონაცემები პირველ ადგილზე სიკვდილობით. შარშან 4 მილიონზე მეტი ავადმყოფი მოხდა შაქრიანი დიაბეტისაგან. და კიბოს გადაუსწრო? არ კიბოს არ გადაუსწრო, მაგრამ წლევანდელი მონაცემები კიბოზე არ არის მონაცემები. კიბოზე არ არის მონაცემები. აი იცით რა, წლევანდელი მონაცემები და საერთოდ ჩვენი დღევანდელი სიტუაცია. აი ამ მიმართულებით მინდა რამდენიმე რეკომენდაცია მივცეთ მოსახლეობას. მათ აინტერესებთ და ჩვენც გვაინტერესებს ყველას, რადგან მედიკოსებმა ამ ბოლო დროს დავიწყეთ აი ესეთი პოსტულატის წინ წამოწევა, რომ ჩვენ უნდა ვიცხოვროთ COVID-19-თან ერთად. ესე იგი, აქ უნდა იყოს როგორც ცხოვრების წესი, როგორც მკურნალობის პრევენცია ჯერჯერობით არ აგვაქვს იმდენად, რამდენადაც ვაქცინაცია არ არის, მაგრამ აი სწორედ ცხოვრების წესი, რომელიც ფაქტიურად 50%-ით განსაზღვრავს მოსახლეობის ჯანმრთელობას, ხო არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს არის დისტანცია, ვთქვათ, ეს არის სიტუაციის დაცვა პირბადით და რაც ყველაზე მთავარია, განწყობა. სელიეს ძალიან ხშირად ის თავისი სტრესები ქონდა ძალაშია. დიახ, გადმოწეული ყველა დაავადების მიმართ და დღესაც ძალაშია, მაგრამ ნობელის პრემია არ მიცეს, ხო იცით? ხო, უზნაძის თეორია ჩვენი ძალიან მნიშვნელოვანი და თქვენ ბატონი ზიგმუნდი გინდოდათ ხომ, გეხსენებინათ, რომელიც რეპროდუქციული ფუნქციით და აი ამ მიმართულებით ხსნიდა და დღესაც ბევრი მეცნიერი დაუბე კიდე დღესაც მიაჩნიათ რომ ეს ემპირიული განსაზღვრა არის. ხო, მაგრამ ჩვენ დღეს გვაინტერესებს როგორ ვიცხოვროთ COVID-19-თან ერთად, როგორც კარდიოლოგი, ბატონო ავთო, რას ურჩევთ ჩვენს მოსახლეობას, როგორ თანაცხოვრება, როგორ წარმართოთ და ბატონო რამას თქვენ აუცილებლად უნდა თქვენი რეკომენდაციები აუცილებლად წარმოადგინოთ ამ მართლა ვერაგი და გამოუცნობი მტრელის წინააღმდეგ. მაშა, ბატონო მარინა. აქ ესეთი რამ ხდება. სულ რომ ინდიფერენტული აღმოჩნდეს ადამიანი და არანაირი ღონისძიება მან საკუთრივ არ წარმართოს, თვითონ რა ტიპის ვირუსიც გინდა იყოს, ბერდება. როგორც ყველაფერი, ხო? წარმოშობილი წარმოიშვება
იფურჩქნება, იზრდება და შემდეგ გვდება. ხო, მაგრამ სადაოა, ის ხომ არ არის ცოცხალი არსება, რო შედის ორგანიზმში, უჯრედში, იწყებს რეპლიკაციას, ხო? მაგრამ აქ ერთი ამბავი, თუ რეპლიკაციის უნარი აქვს და გავრცელების, გამრავლების, მაშინ ხო ჩვენ შეგვიძლია აი ამას დაუყენოთ რაღაც რა ევალება თითოეულ ადამიანს, ხო? რა მის საწინააღმდეგო მოქმედებით, ხო? ყოველ მოქმედებას აქვს თავისი საწინააღმდეგო მოქმედება, ხო? ქმედება უკუქმედებას იწვევს. მაშინ აქ ჩნდება ერთადერთი რის სინაბარასაც რჩება, მთავარი პარაშუტის სინაბარას, ეს არის იმუნომოდულაცია. უნდა შეიქმნას ორგანიზმის იმუნური სისტემის გაძლიერება. თითოეულ ადამიანს ჩვენგანს გვევალება ამ იმუნომოდულაციის სწორედ წარმართვა. როგორ უნდა წარიმართოს ეს, ხო? მე ესეთ რამეს წამოვაყენებდი. აქ დაწყებული ფსიქოემოციური წონასწორობიდან ფიზიკური აქტივობით დამთავრებული უნდა ხდებოდეს ამათი შერწყმა. ჰარმონიულად. დიახ. რა თქმა უნდა, დიდი მნიშვნელობა ენიჭება კვებას თვითონ. იმ არსებულ უძვირფასეს კომპონენტებს, რომელიც ადამიანის ორგანიზმისათვის ესოდენ საჭიროა და მით უმეტეს ამ ვერაგი ვირუსის წინააღმდეგ ბრძოლაში. რა კომპონენტებია ესენი? ესენი გახლავთ ჩემო ბატონო, ვიტამინები, მინერალები, მიკროელემენტები, მაკროელემენტები, ენზიმები, ფერმენტები და ასე ამინომჟავები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაშინ სრულფასოვანი კვება პლუს ვეგეტატიური ნერვული სისტემის მოწესრიგება და პლუს ფიზიკური აქტივობა. ძილღვიძილი თქვენ ახსენეთ, რომ აი ადრინდელი ექიმები შუა საუკუნეების და კიდევ უფრო ძველი ექიმები ამბობდნენ, რომ თუ გინდა იყო ჯანმრთელი, უნდა დაიძინო დღეს და უნდა გაიღვიძო ხვალ. ჩვენ კარგად ვიცით, რომ ის მელატონინი, რომელიც წარმოიქმნება საღამოს 11 საათიდან გათენების 4 საათამდე, ეს არის სწორედ ბედნიერების სხვათა შორის ახალგაზრდობის ნივთიერებები, ენდორფინები, რომ ქვია, ენდორფინები, ესე იგი შინაგანი მორფინები, რომელიც ეს არის ბუნებრივი მორფინები, რომელიც თვითონ ადამიანის ორგანიზმი გამოყოფს, დიახ. რა დროს გამოიყოფა ყველაზე მეტად მე გაგაწყვეტინეთ. გამოიყენება გეგმაზომიური ფიზიკური ვარჯიშისას და ასე ვთქვათ სიცილის დროს. სიცილის და კარგი ძილის დროს, ოღონდ აი ზუსტად პერიოდი დაცული. მაგრამ ჩვენი ახალგაზრდობა ამ ბოლო დროს ძალიან არასწორად იქცევა, ხო? პირიქით, თვითონ საწინააღმდეგო ვიძავს ერთობას, სწავლობს. ჩვენც ამ ბოლო დროს ძალიან ცუდად ვიქცევით. აი სახლში ყოფნის პერიოდში, ბატონო რამას დავარღვიეთ, ხო? რაღაცეები. თუმცა ყველა ცუდად არ მოვიქეცით, ზოგიერთი ცოტა მოწესრიგდით კიდევაც წონის მხრივ, ვარჯიშის, ფიზიკური დატვირთვის და ეს სწორედ ეს არის ექიმობა. ეს არის სწორედ ის, რაც ჩვენ სხვას უნდა გადავცეთ ჩვენი, თქვათ, გამოცდილება, ხო? ბატონო მარინა, რაც ბატონმა რამაზი ბრძანა, სიხშირე დიაბეტის, ხო? ესეთი მაგარი ციფრები, ხო? დიახ. გნებავთ სიხშირე გულისის შემიური დაავადებისა, სოფლიოში, აი ნახევარი საუკუნის სტაჟის ექიმი ვიძახი, ხო? ხმამაღლა ვიძახი. ვერას დიდებით ვერ მოწესრიგდება, თუ არ იქნა პროფილაქტიკა დაცული რის მიმართ. ეს ვერაგი ტემპი, სიჩქარე თუ არ მოიხსნა კაცობრიობას რაც აქვს აღებული. თქვენ ახლა ის ფეხბურთელები მევახსენეთ და თქვენ შემეკითხეთ. აი ეს ფეხბურთელები ზეტემპისგან ყველაფერი შეიცვალა. ფეხბურთი ჩვენ რაც გვახსოვს მე და ბატონ რამას, ნახევარი საუკუნის წინ რომ ახსოვდა ფეხბურთი, ის ფეხბურთი აღარ არის, ხო?
სხვანაირია. გაზრდილია, აქაც ტემპი გაიზარდა. იგივე კალათბურთში, იგივე რეგბიში, გაზრდილია ტემპი, დატვირთვა გაზრდილია. ანუ სტრესიც მეტია. სტრესი მეტია. კომერციალიზაცია. დიახ, დიახ. მე ბრაზილიაში ვიყავი შეხოთაშორის რამდენიმე ათეული წლის წინ. ეს იყო 80-იანი წლების ბოლო. როცა შესაძლებლობა იყო გაიხსნა საბჭოთა კავშირი, მაშინ საზღვარი გაახსნეს და შესაძლებლობა იყო წავსულიყავი და იქ ბრაზილიელები მეუბნებოდნენ, რომ ეს ბოლო წლებიაო ბრაზილიური ფეხბურთის სიდიადისო. ცოტა ხანში ბრაზილიური ფეხბურთი არ იქნებაო. რატო? იმიტომ რომ ხალხმა ნახაო, შემოსავლის წყარო, ახალგაზრდა ფეხბურთელებს ყიდიან. ვარსკვლავებს ყიდიან. ფედერაციები ყიდიან და ჩვენ ფეხბურთელები აღარ გვეყოლებაო. ხო არ არის ცოტა ჩვენთან კრიზისი ამასთან დაკავშირებით. მე მახსოვს, რომ ნამდვილი მწვრთნელები იყვნენ, ნამდვილი ფეხბურთელები და თამაშობდნენ, გულიანად თამაშობდნენ ფეხბურთელები. რაც ესე იგი გაუჩნდათ პატრონები, ნათლიმავები, ენთუზიაზმზე შემოსავლის წყარო ისეთი ქონდათ, სახელმწიფო აფინანსებდა. ნუ ესე იგი ეკონომიური მხარე წამოვიდა. ქართველები უყურეთ, ახალგაზრდები, დამწყები ფეხბურთელები თითქმის ყველა კონკურსში გადიან საპატიო ადგილზე. დიდებს არ გამოსდეს, რატო? იმიტომ რომ ეს რესურსი, მაგათ რეზერვები ფეხბურთელების არ აქვთ. პრიორიტეტები არ არის. მედიცინაშიც მაგალითად ჯანდაცვაში ახლა მე მინდა პატარა კიდეც ჩემი გამოცდილებით ახალ დეპუტატებს, ახალი პარლამენტის წევრებს მივაწოდო კარგი იდეა, რომ მათ მოითხოვონ, რომ პრიორიტეტები ქონდეს ჯანდაცვის სამინისტროს. მე არ მინდა რომ ჯანდაცვის სამინისტროში ერთი პიროვნება იყოს პასუხისმგებელი და ყველაფერი მას გადავაბრალოთ და ყველაფერი მას ავკიდოთ ზურზე. აი COVID-19 მახომა ჩვენა რომ მულტიპროფილურია. დასაგურელია. უნდა იყოს დამოკიდებულება ყველა დარგის. ახალი დარგები მოდის ახლა მაგალითად ეხლა ხო ცნობილია უკვე ონკოლოგიური ავადმყოფები კვდებიან დიაბეტისაგან, იმიტომ რომ ქიმიოთერაპია სისხლის შაქარს უწევს. 100%-იანად ყველა ამანტობს ქიმიოთერაპიის ფონზეა ჰიპერგლიკემია. შაქრიანი დიაბეტი თუ აქ ამანტობს, ის გართულებული არის. და როგორი მოვლა იქნება მას მომავალში? მე არ მინდა რამე დასკვნა გავაკეთო ამასთან დაკავშირებით რა, მაგრამ მომავალში რეგულაციები უნდა გაითვალისწინონ, ეს რომ ადგილი კონდეს კვალიფიციურ ენდოკრინოლოგს, კაიგე? ისე კი არა ცენტრის ენდოკრინოლოგს, რომელსაც არაფრის უფლება არ აქვს და დომინირებენ ონკოლოგები მათზე. ან იგივე კარდიოლოგიაშიც. კარდიოლოგიაშიც ძალიან დიდი მნიშვნელოვანი ადგილი უკავია შაქრის სვლას და ჰიპერგლიკემიას. ჩვენ ხო ვიცით კარგად აი იშემიური ფორმები, სადაც დიაბეტი არ არის, მაგრამ ჰიპერგლიკემია. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის ქიმიოთერაპიის ფონზე გულის მდგომარეობა. აი დღევანდელი გადასახედიდან ბატონო რამაზ სპეციალისტები უნდა გავზარდოთ ჩვენ. დღევანდელი გადასახედიდან COVID-19-ის ფონზე ჩვენ კარგად ვიცით ბატონმა ავთომ ბრძანა რომ აი ეს რეაქცია იმუნოლოგიური პასუხი, იმუნიტეტი, ანუ დაცვა, ხო? ეს არის გენერალური დაცვა, ხო? მაგრამ ძალიან ხშირად იყო ისეთი არასწორი პასუხი, ხო? პრიორიტეტებად რას ჩავთვლით ჩვენ? გარემოს დაცვა, პირველი დედა, იმიტომ რომ თქვენ ამის ესე იგი დიდოსტატი ბრძანდები და გარემოს დაცვასთან დაკავშირებით და უფრო მეტ დეტალებს დაამატებთ. აი ჩვენი ხედვით, ჰაერი უნდა იყოს სუფთა. იმიტომ რომ ტვერი ფილტვებში რო ჩადის, სადღაც წავიდეს, ფილტვებში რჩება, წარმოგიდგენთ, აი თქვენ რომ ბრძანეთ, რომ ფილტვების ქრონიკული ობსტრუქციული დაავადება, ხედავთ როგორ წამოვიდა, თითქოს უცნობი იყო, სპეციალისტებიც კი არ იყვნენ და ეხლა მესამე ნომერი კულელია. ხო, გულსის ძართვა დაავადების და ონკოლოგიური დაავადების შემდეგ. სასარგებლო წყალი უნდა იყოს, სასმელი წყალი, ხო, მიკრობი არ უნდა იყოს, ზედმეტი მინერალები არ უნდა იყოს, დამაბინძურებელი, აბსოლუტურად უნდა იყოს სუფთა. უნდა იყოს გაფილტრული ბუნებრივად და მერე დამატებით კიდე კონტროლი უნდა იყოს, რომ არაფერი არ მოხდეს ქიმიკატი ამასთან დაკავშირებით და ინვაზია არ მოხდეს. მოსახლეობის იმუნიზაცია არის გონივრული იმუნიზაციის ჩატარება. რასაკვირველია არის იმუნიზაციის მტრები არიან, გარკვეული ხალხი იმუნიზაციის მომხრებიც არიან. მე ვიცახი გონივრულს, რაღაც რადიკალიზმის ამასთან COVID-19-ის წინააღმდეგ არა გვაქვს ჯერ იმუნიტეტი, მაგრამ ესეთი ხედავთ როგორ აჩქარებს პრეზიდენტი ტრამპი. იძახის რომ მე არჩევნებამდე მექნებაო. კი მართალია, მაგრამ სეზონიც მოდის. ბატონო რამაზ, ისეთი რომელიც თანხმედრი შეიძლება გახდეს, ხო? დიაბეტზე
გულსიზრდო დაავადებებზე, ონკოლოგიაზე, სიმსუქნეზე ყველაზე აუცილებელი არის კვების მოგვარება. კვების პროდუქტები უნდა იყოს, კარგი რაციონალური კვება უნდა იყოს, არაფერი არ უნდა დააგდეს, თქვენ რაც ბრძანეთ, ეს მიკროელემენტები იქნება, ვიტამინები, ცილა, ცხიმები, ნახშირწყლები, ყველაფერი უნდა იყოს და დაავადებათა შორის დედათა და ბავშვთა დაავადებები უნდა იყოს ნომერი 1 პრიორიტეტი ყველა დაავადებების შორის, იმიტომ რომ ბავშვი ჯერ დაბადებული არ არის, ბავშვი ჩასახული არ არის, უნდა ვიზრუნოთ მასზე, რომ დედა იყოს ჯამთელი. მეთანხმებით, ხო სწორია? დასაკვირველია, ჩანასახი შემდეგი პრიორიტეტები, აი ჩვენი დეპუტატები უნდა გამოიყენონ, ეს არის გზავნილი ისეთი კარგი გულსიზრდო დაავადებებზე. აუცილებლად გულსიზრდო დაავადებებს ისეთი სკრინინგი უნდა იყოს ჩვენთან, რომ დროზე აღმოვაჩინოთ და დროზე მოუვაროთ, რომ არ იყოს ინფარქტების შემთხვევები ჩვენთან. მწვავე ინფარქტი არ იყოს, რომ ადრეულ სტადიაზე მოვერიოთ ათეროსკლეროზულ ფოლაქებს. ხო სწორია? მესამე, კანცერი. აუცილებლად ამ დაავადებებს შორის კანცერი, აფთვისებიანი სიმსივნეები. ამის მოვლა შეიძლება არის ჩვენთან, მე არ მინდა იმის მინიშნება გავაკეთო, რომ ჩვენთან არ არის. არ მინდა ყველაფერზე ყოველთვის უარყოფითად ვილაპარაკო. ან სუპერმენებად დავხადო მინისტრები, ან თანამდებობის პირები, ან ყველაფერი მათ გადავაბრალოთ. ამ თანამდებობის პირებს ზოგჯერ იგონებენ, იმიტომ რომ მათ გადააბრალოთ. არაფერი გადასაბრელებენ, თუ ნიშნავენ, უნდა ფუნქციაც მიცენ. აი ხო აჩვენა კოვიდთან ბრძოლის ამბებმა, რომ როგორ კარგად შეიძლება იბრძოლოს მთავრობამ სპეციალისტებთან ერთად და გასაგებია, მაგრამ მოსახლეობასაც უნდა კონდეს პასუხისმგებლობა, რომ დაიცვან ის წესები, რომლებსაც ჩვენი მედიკოსები მათ სთავაზობენ. ამ წესების დაცვის გარეშე ძალიან გაუჭირდება მოსახლეობას თავიდან აიცნოს. აი ესეთი დაავადება არის სიმსუქნე და დიაბეტი, ყოფითი დაავადებები არის. შენ ხარ ის, რასაც ჭამ. ბევრს ჭამ, ცხიმს ჭამ, გასუქდება. ნორმალურად ჭამ მოძრაობა, თქვენთვის მოძრაობა. გასუქება იყოს ნივთიერება დაცვის სიმსუქნეს რო ვლაპარაკობ, ჩვენ ვფიქრობთ რაზე, ყოველთვის გულისხმობთ დიაბეტს. ასევე კანცერი არის. ასევე გულსიზრდო დაავადება, ერთი უნივერსალური დაავადება სიმსივნე, რომელიც უწყობს ხელს კიბოს განვითარებას, უწყობს ხელს გულსიზრდო განვითარებას და დიაბეტთან ერთად არის სატელიტი. სატელიტია თანამგზავრი დიაბეტი და სიმსუქნე. როდესაც მაგაშია საქმე. აი ამ დაავადებებს თუ ექნება დაფინანსება, პრევენციული ხასიათი, პრედიაბეტზე მაგალითად, აი ჩვენმა სახელმწიფომ 1 კაპიკი გამოყო, არ გამოუყვია კაპიკი. აი ჩვენ პროგრამა ქონდა და ვაგრძელებთ ახლა ამ პროგრამას უკვე. დანიელები 17 წლის განმავლობაში ქართველ ორსულ ქალებს დიაბეტის ფონზე, ყველა სამათ ბუნებრივია, აძლევდნენ ინსულინის უფასოდ. ერთი ვინმე თუ იკითხა, როგორია ამ ქალების მდგომარეობა, ჩვენ ბატონმა სახელმწიფომ, დედამ და მამამ, ამ მოქალაქეების, რა შეგვიძლია გავაკეთოთ თქვენთვის სასარგებლო, ან იქნებ განათლება მივცეთ ამ ხალხს, ან იქნებ წამალი მივცეთ. არაფერი არ უკითხიათ. ჯერჯერობით არავის არაფერი არ უკითხიათ, იქნებ რომელიმე დეპუტატი აღმოჩნდეს ბიზიკო, ნათლი მამა, ან ნათლი დედამ ჩვენ პროფესიონალები ვაკეთებთ ამას, არც ვტირით ამას დაკავშირებით. აი თქვენ ბრძანეთ, რომ გენეტიკა, რომ ესეთი მნიშვნელოვანი 20%. აი ამ დაავადებებზე ეს პროცენტი კლებულობს. ისეთ როცა დედა ნამკურნალებია, კარგად. და რაც თავარია ცხოვრების წესი როა ნორმალურად. 100-დან 20 უნდა კონდეს დიაბეტი, ხო? 500-დან 550-დან 2-ს დაემართა მარტო დიაბეტი, ახალშობილ ბავშვს. დიაბეტიანის, ხო? დროზეული, ჩვენ რო დავიწყეთ ეს პროგრამა წარმოგიდგენთ პერინატალური სიკვდილობა იყო 87% საქართველოში. ჩვენთან ერთად აი ამ პროგრამაში ჩვენი სუპერვაიზერი იყო ისრაელის ეკიმები, პროფესორები და ეხლა წლების განმავლობაში ასე გასული საუკუნიდან. ეხლა ის ჯელტმენი, ის პროფესორი, გამოჩენილი პროფესორი არის ფედერაციის პრეზიდენტი გინეკოლოგია, სამიანო გინეკოლოგიის წარმოგიდგენია ამ დარგის პროფესორი არის ინგლისში პროფესორი, ის თვითონ ისრაელის მოქალაქე არის და ჩვენ ერთი უკვე ჩასვლა ქონდა უზბეკეთში და მათ ვეხმარებით რომ წამოწიონ ეს საკითხი. ადრე უზბეკეთს ქონდა პროგრამა, ესე იგი რეპროდუქცია მაღალი იყო, ამიტომ მაშინდელი მთავრობა იყო საბჭოთა დაავადებით, ხო იცით, განსხვავებული არც ეკითხებოდნენ სპეციალისტებს, როგორ ჩვენ რა გვინდა დიაბეტიანი ავანტყოფი დედის შვილი, ისიც ხო ავანტყოფი იქნება. არა, გენეტიკა რა თქმა უნდა გასაზრდავს, მაგრამ ცხოვრების წესი ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ორსული ორგანიზმს არ გადააქვს დიაბეტიანს ბავშვზე დიაბეტი. როცა მოვლილია და როცა მოვლილია ბავშვი საერთოდ და ეს მოვლა ნიშნავს სწორყვებას,
დატვირთვას და ასე შემდეგ. მომავალ წელს ჩვენ საბერძნეთში თუ ახლა COVID ეპიდემია მოგვცა საშუალება, ვაქვს მაგალითი როგორც საუკეთესო ქვეყანა საქართველოს წარმატგინოთ ჩვენი რეზულტატი. ძალიან კარგია, რომ ასეთი შედეგები გვაქვს და მე მინდა ჩვენს მაყურებლებს უთხრა და წარმოუდგინო ჩვენი შემდგომი გეგმები, რომ საერთაშორისო კონფერენციებსაც რა თქმა უნდა ვატარებთ და ჩავატარებთ, ეს იქნება ჯერჯერობით ონლაინ რეჟიმში, აგერ წელს გვაქვს ოქტომბერში ვატარებთ ჯანმრთელობა და ეკოლოგია, ალბათ მოგვიწევს ონლაინ რეჟიმში ამ კონფერენციის ჩატარება, ვაპირებდით ციხისძირში, კასტელო-მარეში, თქვენ კარგად მოგეხსენებათ, ორ კომიტეტის წევრები ბრძანდებით, სამწუხაროდ COVID-19-მა შეგვაფერხა, მაგრამ ის რომ ჩვენი წამყვანი სპეციალისტები დღეს ჩვენს გვერდით ბრძანდებით, ჩვენს ტელევიზიაში ბრძანდებით და თქვენს რეკომენდაციებს, თქვენს მითითებებს გადასცემთ ჩვენს მოსახლეობას, სწორედ ეს არის საწინდარი, რომ ჩვენ აუცილებლად დავამარცხებთ COVID-19-საც, დიაბეტსაც, გულსიზრდათა სისტემის იმ ვერაგ დაავადებებსაც, თუ ჩვენ გვექნება და შეიარაღებული ვიქნებით ჯანსაღი ცხოვრების წესით, რომელიც აუცილებელია მოსახლეობისათვის. დიდი მადლობა დღევანდელი სტუმრობისათვის. სამწუხაროდ დრო ძალიან სწრაფად გავიდა. იმედია კიდევ გვესტუმრებით, კიდევ მოვაწყობთ ჩვენ შეხვედრას. თქვენ კი ძვირფასო ტელემაყურებლებო გისურვებთ ჯანმრთელობას, იყავით ჯანმრთელები, იცხოვრეთ ჯანსაღი ცხოვრების წესით და იმ განწყობას, რომ ჩვენ აუცილებლად მოვერევით ამ ვერაგ დაავადებას, რომელიც დღეს ასე სამწუხაროდ ცვლის ჩვენს ცხოვრების წესს, აუცილებლად მოვუვით. კარგად ბრძანდებოდეთ, დიდი მადლობა.